გმირებმა მე და შენ წავიდეთ აქედან იქ აქაურ გარემოს ღრმა დააქვს იქ სადაც ანიბანი იქ სადაც დირი დურია შენ წავიდეთ აქედან იქ აქაურ გარემოს ღრმა დააქვს საღამოშვიდობისა პატრიციამო ტელემაყურებლებო დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად ტელეკომპანია მაესტროს ეთერში პირველ რიგში მინდა დავიწყო და მიუსამძიმრო ბატონი თემური ჩხეიძის ოჯახს და საერთოდ მთელ ქვეყანას მისი გარდაცვალების ამბავი ძალიან დიდი ადამიანი დავკარგეთ და ძალიან დიდი ადამიანი წავიდა ჩვენგან და რაც უფრო დრო გადის ესეთი ადამიანებისგან უფრო წარიელდებით, ვიცლებით და ეს ძალიან სამწუხაროა იმიტომ რომ ესეთი ადამიანები ძალიან ბევრს ნიშნავს საქართველოს ხვალინდელი დღისთვის და ამიტომაც მთელი საქართველო შეძრწუნებულია, შეწუხებულია ამ ამბით. რასაც საერთოდ მთლიანობაში ეს სახელი და გვარი წარმოადგენს თემურ ჩხეიძე. დღევანდელი გადაცემა რაღაც ცოტა სხვანაირი ფორმატით დავგეგმეთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ესე ვთქვათ ის ამბავი რაც დღეს ჩვენს სკოლებში ხდება, ახალგაზრდებში ხდება, ბავშვებში ხდება. ეხლა მარიამთან ერთად მინდოდა რომ წამეყვანა ეს გადაცემა, იმიტომ რომ მარიამმა უფრო დეტალურად იცის ეს ამბები და ჩვენ მოვიწვიეთ პირველი ექსპერიმენტალური სკოლის მასწავლებელი, ვისაც უშუალოდ შეხება აი ამ პრობლემებთან, რა პრობლემების დღეს ამ გადაცემაში გაიშლება. ქალბატონი ნინო შეყლაშვილი, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონი ნინო, ხარ დღეს ჩვენი სტუმარი, რომელიც მართლაც გულწრფელად განიცდის აი ამ საკითხებს, რაც ეხებათ ბავშვებს, რაც ხდება სკოლებში. მარიამი ესე ვთქვათ დაუკავშირდა ქალბატონი ნინო მარიამს და საქმის ყურში ჩააყენა თუ რა ხდება ზოგადად სკოლებში. და გადავწყვიტეთ გავუკეთებინა აი ზუსტად ესეთი ფორმატის გადაცემა, რომ პრინციპში წაგვიყვანა მე და მარიამს ერთად, უბრალოდ მარიამს წაეყვანა დღევანდელი გადაცემა და მე ესე ვთქვათ თანაწამყვანის როლში ჩავთულიყავი და დამესვა ის კითხვები, რაც რასაკვირველია საზოგადოებას აწუხებს. აი ესეთი კითხვით მინდა დავიწყო დღევანდელი გადაცემა. ესე იგი, ბავშვებს პირველ რიგში მე როგორც ვიცი, ადამიანებად უნდა ვზდიდეთ, ზნეობრივ, მორალურად გამართულ ადამიანებად უნდა ვზდიდეთ და არა დავუშვათ ნაკითხ განათლებულ ზომბებად, ხო? რომელიც პირველ რიგში რაღაცნაირად აი ამ დღეს მოიცვა ფსევდოლიბერალურმა ფასეულობებმა და რაღაც სკოლებში შეაღწია აი ამ ფასეულობების გამო იხსნებიან და ინიშნებიან მასწავლებლები, ბავშვებთანაც აი ესეთი დამოკიდებულება არის, რომ რაღაცნაირად უკვე გოგოს და ბიჭის ხსენებაც კი აღარ შეიძლება რომ იყოს, რამდენადაც მე გავიგე და უკვე როგორც ბავშვი ისე უნდა ახსენო ბიჭი და გოგო, იმიტომ რომ არა გაქვს უფლება რომ დაუშვათ როგორც გოგო ამ ბიჭი მოიხსენიო, აი რა ხდება საერთოდ მითხარი და აი როგორი შთაბეჭდილება მრჩება, იცით, რა თითქოს კულტურის სამინისტროში რომ აი შევიდა ქალბატონი თეა ძულუკიანი და აი დაიწყო რაღაცნაირად ესე ვთქვათ, ზუსტად კი რა თქმა უნდა ამას დღემდე და დღევანდელ დღემდე ძალიან ბევრი ადამიანის უკმაყოფილება მოყვა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კულტურის სამინისტრო თავის საქმეს აკეთებს, შედეგები იდება, ის საქმეები რაც აქამდე არ კეთდებოდა, კეთდება, ვიღაცები თავისუფლებიან კულტურის სამინისტროდან, მაგრამ
ყოველ შემთხვევაში ნაბიჯები ჭინ იდგმება და აი რაღაცნაირად ესე მგონია რომ განათლების სამინისტროსაც იგივე პრობლემის წინაშე დგას. აი თქვენ რას ფიქრობთ? აი რა ხდება კონკრეტულად თქვენ სკოლაში და არა მარტო თქვენ სკოლაში, ზოგადად აი ამ კუთხით სკოლებში. მოგესალმებით, დიდი მადლობა, მივესალმებით თქვენს მაყურებლებს. საერთოდ ხდება ის, რომ მოდი ასე ვთქვათ, სკოლამ სული გაუშვა. იმიტომ რომ ყოველთვის არის სკოლა, აი ამ მოზარდების, წიგნიერების, ასე ვთქვათ, მისი ბავშვის მსოფლმხედველობის ჩამოყალიბების, ეხლა მოვერდები ცოტა ეროვნული ნაკლებად უკვე ისეთი ვითარებაა, რომ აი არის ცალკე მასწავლებელი, არის ცალკე ბავშვი, მასწავლებელი გადართულია იმაზე, რომ ეხლა სწორედ მასწავლებელთა გამოცდები მოდის აი ეს წამყვანი მენტორი საფეხურებად არის დაყოფილი და მარათონია ასე ვთქვათ მასწავლებლებში, იმიტომ რომ კარიერული წინსვლა და თავისთავად ცხადია მასწავლებლის კეთილდღეობაც ამაზეა დამოკიდებული, მაგრამ გვრჩება ბავშვი, იმიტომ რომ ჯერ ერთი ყველაფერი თავი და თავი არის ეროვნული სასწავლო გეგმა, რომელიც გადახედვას საჭიროებს. სახელმძღვანელოები კი დაიწყო საფეხურებრივად ამისი გაკეთება, მაგრამ არის საკმაოდ დიდი ხარვეზები. ამას ჭირდება ყველაფერს, მოდი ახლა არ გამომივიდეს ისე, რომ მარტო მთავრობაზე მიუთითო, მაგრამ ჭირდება, იმიტომ რომ როგორც ჩანს, ახლა თქვენ ახსენეთ ქალბატონითია და ერთითია ქალბატონითია არ აწყენდა განათლებასაც, არის ბევრი დასალაგებელი, არის ბავშვებთან, მასწავლებლებთან, იმიტომ რომ განათლების სისტემა ჩანს ბავშვით და მშობელი ხედავს იმ შედეგს, რაც მიდის სახლში, მაგრამ მასწავლებელზე არის ყველაფერი გადმოტანილი აქცენტი. ჩვენ ვართ ჩაბმული ტრენინგებში, ვართ ჩაბმული ბევრ რაღაცებში, იმიტომ რომ განვითარდეთ ამ დროს ბავშვს ძალიან დიდი ყურადღება ჭირდება, ძალიან დიდი დაკვირვება მიუხედავად იმისა, რომ დიდი კონტინგენტია სკოლაში, ახლა მოდი მე ჩემი სკოლიდან ვიტყვი, რომ ვერ გამოვყოფ ვერცეც, მაგრამ ძალიან მაგარი მასწავლებლები არიან, ძალიან მაგრად არიან ჩაბმული ბავშვებთან და ძალიან მაგრად ვართ ჩაბმული ამ გამოცდებშიც, რომელიც ჩვენი სიქით თუ ჩვენი ოჯახები დგას და აი ამ ასეთმა მიდგომამ დაგვაყენა ამ პრობლემების წინაშე. სამინისტრომ უნდა მოაგვაროს ეს საკითხი, საკმაოდ ბევრია გასაკეთებელი და ერთადერთი რაც მთავარია ეს სქემა, რომელიც უამრავი ცვლილებებით შედის, უამრავი ასე ვთქვათ მასწავლებელთა გამოცდები. ეხლა მაგალითად აი პრაქტიკოსი მასწავლებელი სულ იყო ჯერ 4 საფეხური და მერე 3-ზე დაიყვანეს. ეხლა ეს პრაქტიკოსი მასწავლებლები ტოვებენ და არიან ძალიან მაგარი მასწავლებლები. და რატო ტოვებენ? იმიტომ რომ გამოცდა ვერ ჩააბარეს. აი ცოტა მეც ჩაგერთვებით რა. კი ბატონო. აი ჩემს ეხლა მე პირადად ყავს 3 შვილი, ეხლა სექტემბერში წავა ჩემი გოგონა სკოლაში. და უკვე შიგნიდანაც აქტიურად ჩავერთვები და შევეხები, ალბათ წავაწყლები პრობლემებს ეწდება. თუმცა მიუხედავად ამისა, მე პატარა ვიყავი ძალიან უნივერსიტეტში რო ჩავაბარე, დავინტერესდი სკოლით, მაინტერესებდა ძალიან და რაღაც ერთთვიანი პრაქტიკული გამოცდილება მაქვს, ვასწავლიდი და ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ეს ყველაფერი. თუმცა აქაც აწყდები ძალიან ბევრ პრობლემას, რომ ერთი არის მშობლებისგან რაღაცა უნდობლობა, თუმცა ჩემს მიმართ ეს არ ყოფილა ზოგადად ფონი. და მეორე არის რაღაც აი ზედა ეშელონი მასწავლებელს და სამინისტროს შორის ურთიერთობა. და ეს ყველაფერი საბოლოოდ აზარალებს ბავშვს. კი ბატონო. რამდენიმე დღის წინ რომ ვიცოდი რომ ამ გადაცემას გეგმავდით, აი ვიკითხე რომ აი თქვენი აზრით განათლებაში რა არის მთავარი პრობლემები. ანუ ყოველთვის რაღაცნაირად ჯოხი ტყდება თითქოს მასწავლებელს და ამ დროს ახლა ჩემთვის ახლა მასწავლებელი არის ილია ჭავჭავაძე. და წარმოგიდგენიათ ახლა ეს სახელი და გვარი რასაც ნიშნავს საქართველოსთვის, ჩემთვისაც მასწავლებელი იგივეს ნიშნავს. შესაბამისად ახლა ბავშვი, რომელიც ჩემი შვილი ბაღში ატარებს იმაზე მეტ დროს, ვიდრე სახლში და მე სკოლაში ადამიანად ყალიბდება, მსოფლმხედვო უყალიბდება. კი ბატონო, სახლის ოჯახია, მაგრამ ამის პარალელურად ჩემს ცხოვრებაში მასწავლებლებს ძალიან დიდი როლი აქვს რა, როგორც დღეს ვარ და ჩემს სკოლას, ჩემს საყვარელ 55 სკოლას არ შემიძლია რომ არ გავიხსენო.
და აი ამ იმაში რომ რაღაცნაირად აი ტალახი მარტო მასწავლებლებს ხვდებათ, ყოველთვის ვარ ხოლმე წინააღმდეგი, რომ არ შეიძლება ესე გარჩევა. არიციან უკვე ძველი თაობის მასწავლებლები ფეხს ვერ უწყობენ თანამედროვეობას. არა, ვერ დაგეთ. აი ეს მასწავლებლების გაყრა რატომ? ხო და აი თითქოს აი ამით ამაკლებელია. აი რატო მართლა პროფესიონალი პროფესიონალი მას აი ხა გეტყვით რატო ყრიან ამ მასწავლებლებს. ესენი არიან ადამიანები აკადემიური პედაგოგიური განათლებით. დაისვა ასე საკითხი, რომ კადრები არ არის ქვეყანაში, ამ დროს არის კადრები, მიდგომა ასეთი, რომ კი, ეხლა მოდი ერთ რამეზე შევთანხმდეთ, რომ მეც ხვალზე მომიწევს გასვლა სკოლიდან, იმიტომ რომ მარადიული უფალია, მარტო არავინ არა ვართ მარადიული. მაგრამ აი იყო ხოლმე ჩანაცვლება, პედაგოგიური კადრები მოდიოდა კვალიფიციური განათლებული, იქ ის პედაგოგიკასაც სწავლობდა, ფსიქოლოგიასაც სწავლობდა. კი ბატონო, ეს მოიშალა, ეს აიღო მასწავლებელმა თასახმა თავის თავზე, იქ ტრენინგებია, იქ ის არის, მერე გაჩნდა 60 კრედიტიანი, გაჩნდა 300 კრედიტიანი. აი რატო უნდა დაიხარჯოს ამაზე ზედმეტად თანხები ჩვენი ქვეყნის, ანუ ჩვენი ასე ვთქვათ გაქანების პატრონი, როდესაც შეგიძლია რომ ყოფილიყო ის პედაგოგიური უნივერსიტეტი ჩვეულებრივად. აი ახლა მე ერთ-ერთ თემაზე კონფერენციაზე ვიყავი ებრაელთა ისეთი ვთქვათ სწავლება სკოლებში, აი საინტერესო თემაა ტოლერანტობა ასეთ შემდეგ და აი იქ ონლაინზე ჩაერთო მოლდოვის პედაგოგიური უნივერსიტეტის პროფესორი. გამიკვირდა და მიუბრუნდი მთელს მასწავლებლებს და უთხარით, აი მეაქციეთ ყურადღება მოლდოვა, ჩვენ ხო ერთი ხაზით გავდივართ უკრაინა, მოლდოვა, საქართველო. იმან თუ შეინარჩუნა პედაგოგიური უნივერსიტეტი, ეხლა ჩვენ რა ვარსკვლავები მოვწყვიტეთ ასეთი, რომ მივედით იქამდე, რომ აბსოლუტურად დავანგრიეთ განათლების სისტემა, ეხლა არავინ არ დაიწყოს მტკიცება იმაზე, რომ მასწავლებელს სიახლე არ უნდა გამორიცხულია, მოდის თაობა, აუწყვეთ ფეხი, აბა ვინ ჩაატარა ონლაინ გაკვეთილები, სანამ სამინისტრომ განათლებამ თიმსი გაიმართა, ჩვეულებრივი ის პენსიონერიც, ის საშუალო ასაკის, ის ახალგაზრდა ყველა მიუჯდა, გამოიყენა ის ტექნოლოგიები და ერთ-ერთი გაკვეთილი არ ჩავარდნილა. ყველაფერი ეს გადავიტანეთ ჩვენ მასწავლებელს, იმიტომ რომ წუხდით, არ გაცდენილიყო, არ ჩამორჩენილიყო. ეხლა, ნუ რა ვქნათ, ეს 2 წელი მარტო ჩვენთვის არ იყო, მთელი მსოფლიო ამაში იყო, მაგრამ რაც შევძელით ხო გავაკეთეთ. ამაზე ხო შეიძლება ვინმე დაჯდეს, იმსჯელოს, მოიწიოს, შექმნას პრობლემა მართლა არის ამაზე და ამიტომ ეს პირველ რიგში ახლა ძალიან აისი არ გამომივიდეს, მაგრამ ძალიან ბევრი საკითხებით არის ბატონი პრემიერი დაკავებული, მაგრამ აუცილებელია თუ გვინდა ჩვენ რომ განათლებული, მარტო განათლებულზე არ არის საუბარი, წერა-კითხვაზე არ არის. განათლებული სახელმწიფოებრივად მოაზროვნე თაობა გაიზარდოს, ისეთი რომ მომავალი, ახლა ყველამ ჩავთვალოთ, რომ ხვალინდელი, დღევანდელი თაობა არის მომავალი უკვე სახელმწიფო ეშელონები, იმიტომ რომ ისე კარგად მსჯელობენ ეს ბავშვები, ისე კარგად აყალიბებენ, მაგრამ როდესაც მათ გარემო პირობები არ უწყობს ხელს, როდესაც ჩვენ კი ბატონო, აი ჩემზე იშვერთ ხელს, ჩვეულებრივი მასწავლებელი ვარ. მე კი ჩვენ ნებისმიერი საშუალებით ჩავატარებ გაკვეთილს, მაგრამ როდესაც ესე ვამბობთ, რომ ციფრული ტექნოლოგიებია, რატო ვერ უწყობ ხელს? ძალიან კარგად უწყობ ფეხს, მაგრამ მომეცით აბა საშუალება. შემოიტანეთ, აბა შედით, ნახეთ, ზოგი სკოლებია, არაფერი არ არის. იქ მარტო საკლასო მერხი და სკამია, წყალი არ ჩამოდის, მადლობა ღმერთს და ატარებ გაკვეთილს, მაგრამ რამდენს აკეთებს ის მასა. დაინტერესებულა საერთოდ ვინმე რა ხდება სკოლებში. რა მდგომარეობაში არიან მასწავლებლები, რა პირობებში უწევთ გაკვეთილების ჩატარება და კი ბატონო, ციფრული თანამედროვე ვინ უწყობთ ფეხს, მაგრამ ჩვენი ხარჯებით, ჩვენ ახსენეთ, ეხლა სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანები რომ გაიზარდონ და იცით რა კარგად ხედავენ იმ პრობლემებს, რაც ნამდვილად არის და იცით როგორი, აი ნებისმიერი, აი მაგალითად უფროს კლასელები რო შეიყვანო, აი ბევრ რამეს ისე კრიტიკულად აყენებენ, მე მაგალითად მოკაცრავად ბოდიში პარლამენტს და მთავრობას მოусმინონ ამ ბავშვებს, იმიტომ რომ აწუხებთ ქვეყნის ბედი, აწუხებთ მომავალი, ესე აღარ შეიძლება მიხედვა, იმიტომ რომ ჩვენც მოგვისმინეთ, ცოტა აი ბატონო პრემიერო აწერთ სქემას ხელს. ეხლა გამოცდებს მოაწერეთ, ხო, გადაავადეთ. იანვარში უნდა გაეშვათ მასწავლებელი, ეხლა უშვებ მაის, ივნისის ბოლოს, ხო? სად უნდა წავიდეს ის ადამიანი? გეკითხებით ეხლა მე თქვენ.
ხო? აი ვერ ჩააბარა, არ ჩააბარებინებთ, იმიტომ რომ იქაც არის დიდი მინუსები, იცი? გადასახედია ერთი წუთი გოდის ვიხდი, მთელი განათლების სისტემა პრობლემა არის სამინისტროში. მასწავლებელთან არ არის პრობლემა. აი ახლა ერთ კითხვას დავსვა, როდესაც აი პრაქტიკოსი მასწავლებელი მოდის პარლამენტის წინ და გეუბნება შეხვედრას ითხოვს. შეხვდა განათლების კომიტეტი, რაღაცაზე შეჯერდა, რაღაცაზე ვერ შეჯერდა. ხო, არის პრობლემა, აბა რატო გამოდის ადამიანი გარეთ და რატო ითხოვს შეხვედრას, ხო? კარგი, ძალიან მძიმე ვითარებაში ვართ, ხო, ჩვენ, იმიტომ რომ არ არის სახარბიელო, რაც ჩვენს გარშემო ხდება. მაგრამ ხო შეიძლება რომ რაღაცა 1 საათი მაინც გამოინახოს და არა იმას მაგალითად წეღარ მომბობ მე თქვენ მოგაწოდეთ რაიმე ვითარება ინფორმაცია გადაამოწმეთ ბატონო ხო გყავთ აპარატი გადაამოწმეთ და იმ ბრმად ნუ მოაწერთ ხელს იმიტომ რომ აი ნებისმიერი თქვენი გადაწყვეტილება ბატონო პრემიერო ისახება ჩვენზე უკმაყოფილო ჩვენ ვართ თქვენით და სამინისტრო არის აბსოლუტურად ცალკე იმას არაფერი არ ეხება არის პრობლემები სახელმწიფოებში არის პრობლემები აი ხა კიდევ ამბობ ამ გამოცდებთან აი ველოდებოდით ჩვეულებრივ რატო ვერ ჩააბარებ მაგრამ დაიდო იანვრიდან ხო აი სად გინახავთ ევროპის რომელ ქვეყანაში რომ გამოცდა ბარდებოდეს და საკითხები არ იცოდეს მასწავლებელმა თუნდაც ის რომ დიფერენცირებული სწავლება მაღალ კლასებში მესამე საფეხური ხო არის დაწყებითი საბაზო და საშუალო საფეხური აი ყოველწლიურად იცვლება ეს აი მე-10 მე-11 მე-12 კლასელმა რა დააშავა არის ჰუმანიტარული განვითარება არის ტექნიკური ხო მიეცია მის საშუალება ამ ბავშვს ყველა ქიმიკოსი მათემატიკოსი ვერ გამოვა მაგრამ გამოვა კარგი ასე ვთქვათ ჰუმანიტარი რომელიცაც დაისვენებს ის ადამიანი ისწავლის და ნაკლები იქნება პრეტენზიები ამ ხრივ და ნუ ამას როდემდე უნდა გაწელო ეს პროგრამა კი ბატონო ისმეთ ხა და აი ეს საგამოცდო ორონტრიალი ჩემთვის ცოტა და დააყოფა მასწავლებლების სხვადასხვა კატეგორიებად ჩემთვის პირადად ცოტათი გაუგებარია მაგრამ აი რაღაცნაირად შთაბეჭდილება მრჩება რომ ხო არ ხდება ბრძოლა ფსევდოლიბერალურ მსოფლმხედვას და აი მართლა ეროვნულ აი ხო ნახე აი რაღაცნაირად დაინერგოს ახალგაზრდა თაობაში უცნაური ღირებულებები რომ შემდიჭი ახალ გოგოს ხო ნახე თითის გაშვერა ის მენტორია ის წამყვანია ის უფროსია ის პრაქტიკოსი ის საერთოდ იმას შეიძლება ვინმე პრაქტიკოსია გამოცდა იყო ასეთი ის რომ მშობლები აი რომელია ეხლა აი თუნდაც ავტორიზაცია უნდა გაიაროს სკოლებმა და იქ პირდაპირ არის აბა რამდენი მენტორი ყავს რამდენი წამყვანი რამდენი უფროსი პრაქტიკოსი მაგრამ აი არიან დირექტორები რომელიც კბილებით ინარჩუნებენ აი ამ მართლაც მაგარ პრაქტიკოს მასწავლებლებს იმიტომ რომ აი რო გამოაცხადო კონკურსი შესარჩევი ხო უნდა მიიღო ეხლა მე ვიცი რომ მოყვება ამას აი ჩვენ ჩავაბარეთ გამოცდები სერტიფიკატები გვაქვს გვინდა დასაქმება კი ბატონო ნუ ადამიანს შრომა მაგრამ სკოლა სხვა არის იმიტომ რომ მასწავლებელი არ არის განათლება არ არის დასაქმების პროგრამა მასწავლებელი ცოტა სხვა ღირებულებების არის მასწავლებელს ცოტა სხვა რამ მოეკითხება აი თქვენ ახსენეთ ახლა თქვენი შვილი კი ჩემთანაც არიან ბავშვები და თითოეულზე ძალიანაც წუხარ მათი წარმატებაც მიხარია მათი რაღაცა შეჭმუხნული სახეზეც წუხარ მაგრამ აი ამას მშობელი უყურებს სხვანაირად იმიტომ რომ უნდა იყოს მშვიდად უნდა მიიღოს განათლება მისმა შვილმა მეც ვეთანხმები მაგრამ საშუალება არ გვაქვს აი ხა თვითონ მაგრამ ინტერესებს ის თვითონ აი ეს რაც ყველაზე უფრო მთავარია რა ეს ეროვნული ფასეულობები ჩვენი და ანუ ეროვნულად ტრადიციულ ფასეულობებზე გაზდა ამ ბავშვის ხო აი ამას ძირითადად ეწინააღმდეგება თანამედროვე სკოლა იცით რა არის ეხლა აი მე გეტყვით ეწინააღმდეგება ეხლა ჩვენ ვიცით ლექტორები მაგალითად ის ილიას უნივერსიტეტში ვიცით როგორი მიდგომები აქვს კონკრეტულ ლექტორებს ხო ახალგაზრდებთან ზოგს დასაცინად არ ყოფნის დაუშვათ რა ბავშვი მიდის და მარხვაზეა დაუშვათ და თვითონ ხო დაცინის და მე ბავშვებსაც გარშემო იგივე სიტუაციას უქმნის რომ დასაცინი გახდეს დაუშვათ ის ბავშვი ვინც დაუშვათ მარხვაზეა ვინც რელიგიურია თუ აი თქვენ როგორ არის დაუშვათ აი ესეთ მასწავლებლებს უფრო პრიორიტეტულად მიიჩნევს
განათლების სამინისტრო რო დაუშვათ თუ აი როგორ არის აი როგორი სიტუაცია ამ არ არის პრიორიტეტი მოდი ესე ვთქვათ იმიტომ რომ მასწავლებელი ახლა აი ჩვენთან საშუალო თაობის მასწავლებელი და უფრო მეტიც საკმაოდ აი ეს პედაგოგიური აკადემიური განათლების მასწავლებელი ითხოვს აი სხვანაირი მიდგომაც აქვთ ამ ეხლა რელიგიის სწავლება აღარ არის სკოლაში რელიგიას არ ვიძახი ელემენტარულად რელიგიაზე არა მაქვს ლაპარაკი და მართლმადიდებლობაზე და ეკლესიაზე ამ შემთხვევაში მაგრამ ხო შეიძლება რომ ადამიანური კი ბატონო შეიძლება აღმოჩნდეს ისე რომ აი მასწავლებელზე თქვას მე რომ აი ის ცოტა მეტი მხრივ ამას აი სტანდარტი გაქვს მოცემული და იმ სტანდარტით უნდა იხემძღვანელო არც მეტი, არც ნაკლები და ეს ცოტა ეწინააღმდეგება, იმიტომ რომ აი რაც არ უნდა შეზღუდო, მე კიდევ ვამბობ, თაობა მოდის მართლა მიხარია, იმიტომ რომ თვითონ დაფასებენ ბავშვები ბევრ ამას. თვითონ აი შეიძლება მშობელსაც არ მქონდეს ესეთი დამოკიდებულება, მაგრამ თვითონ აფასებენ ბავშვები, რა არის კარგი, რა არის ცუდი, რა არის ტრადიცია. ეხლა ტრადიცია ზოგს ესმის ის, რომ აი გინდა თუ არა ესეთი მკაცრი და რა არა, ტრადიციები ბევრი საინტერესო რამეა, ბევრი შენარჩუნება, ბევრის გადაფასება იყო დღემდე, დღესაც იქნება და მომავალშიც იქნება, მაგრამ აი ძირითადი ხაზი მაინც ეროვნული უნდა იყოს. აი მე მაგალითად რატო ვკითხულობ ამას, რომ მე თვითონ ისეთი მასწავლებლები მყავდა და მახსოვს ეს აი რამოდენიმე ქართულის მასწავლებლები მაგალითად დღემდე რო ვიხსენებთ ქალბატონი თინა თევზაძე, ქალბატონი მარიამ დოჭვირი თვითონ აი როგორი იყო იცი დღემდე მახსოვს მისი დამოკიდებულება კლასში როგორი იყო ბავშვებთან როგორ გვაყვარებდა ის ქართულ ენას და ლიტერატურას მთლიანად ამ საგნებს რა ის თამაშით რომ მიდიოდა ეს ყველაფერი და არა ყურის აწევით რომ ისწავლი აქედან აქამდე და ხვალ ჩამაბარებ აი ამას გულისხმობ რომ აი დღესაც კი მახსოვს ეს კი მათი წაყვანილი გაკვეთილი რომ არ მინდოდა დამთავრებულიყო ის 45 წუთი მეჩვენებოდა 2 წუთად ამას ვიძახი რა აი ესეთი მასწავლებლების თუ რა ხდება ებრძვიან აი სწორედ ესეთი მასწავლებლები გადიან უკვე სკოლიდან და შემოდიან ახალი იმიტომ რომ ეს ის აკადემია მსოფლხედვით აი ესეც საინტერესოა ესეც არის შემოდიან იმ მსოფლხედვით რაც არის ეროვნული სასწავლო გეგმით და სტანდარტით ჩადებული რაც არის გადამზადებული 60 კრედიტიანი პროგრამით კიდევ გითხარით ეს არის მასწავლებელთა სახლის პირდაპირი ასე ვთქვათ მომზადება და აი ეს არის დიდი ტკივილი და პრობლემა სწორედ იმიტომ რომ ეს არ უნდა ხდებოდეს არ უნდა იყოს მასწავლებელთა საფეხურებრივი დაყოფა ეს იცი ძალიან მტკივნეულ აი ხა მაგალითად ჩემი კოლეგები აი ღმერთო არც ერთს არ აქვს ამ ხრივ გართულება და ვერც ერთი არ გძნობს არ გაგძნობინებს არც აკეთებენ აქცენტს მაგრამ მაინც ჩანს იცით ეს იმიტომ რომ საზოგადოებაში იმდენად წავიდა მასწავლებლებზე აი ესეთი შემოტევა რომ მაინც აუცილებელია რომ სახელმწიფო მიზრუნოს პედაგოგის პრესტიჟის აწევაზე, იმიტომ რომ სხვანაირად ჩვენ ვერ მივაღწევთ ვერც ეროვნულ აი რაღაც ისეთი შტაბიშტილება მრჩება რომ თითქოს აი როგორც დაუშვათ თეატროლოგიას დახსენე და მეც ვახსენე რაღაც მივიდა თუ არა კულტურაში პრინციპში საქმის კეთება რო დაიწყო ეს საქმის კეთება ხმალამოღებული ბრძოლა გამოცხადდა პრინციპში იმასთან და იმ ყველაფერთან დაუშვათ რაც აი ბუნებრივად ხო ფსევდოლიბერალური ფასეულობების ნაციონალების დატოვებული კადრების და ასე შემდეგ აი იგივე ხო არ ხდება იმაში განათლების სისტემაში ფაქტურად იგივეა შეიძლება ითქვას იგივეა იმიტომ რომ 100 თეატროლოგიანი გჭირდება ესე იგი პროფესიონალიზმზე როდესაც ვსაუბრობთ ჩვენ და თუ კი აი ეხლა ჩამორჩენა მასწავლებლის თქვენ ახსენეთ რომ აი ვერ უწყობენ არა აი ესეთი დამოკიდებულება კი არ არის ეგრე იცით რამდენი მასწავლებელი უწყობს კი არა მეც წინაც მიდის იმ რესურსებით რაც მას გააჩნია მაგრამ ეს არის პოლიტიკა რომელიც გამოსასწორებელია სასწრაფოდ იმიტომ რომ სხვანაირად ჩვენ კარგ სახელმწიფოს ვერ მივიღებთ იმიტომ რომ თუ პოლიტიზირებული
არ უნდა იყოს განათლება, საერთოდ ჩემი აზრი ეს არის, იმიტომ რომ არ შეიძლება. ეს ისე მიეცი თავისუფლება, აი ხლა მე მაგალითად ასე ვთვლი და ჩემი კოლეგებიც ასე არიან, არც ერთი ყველა ვისაც თავისი პოლიტიკური შეხედულება აქვს, ეს თავისი არჩევანია, მაგრამ უნდა მისცე ბავშვს საშუალება იმისა, რომ თვითონ დაალაგოს რა გზა აირჩიოს, როდესაც შენ ამას სწორად აძლევ, მიაწვდი ამ ყველაფერ საჭიროებებს, ჩათვალეთ, რომ ის თვითონ, მაგრამ არ არის აუცილებელი განათლების პოლიტიზირება. ეს ღუპავს. ნუ სამწუხაროდ ყველაფერი პოლიტიზირებულია, განათლება, კულტურა, აბსოლუტურად იმითო არის. იქნება, რომ აი ის ფინანსები, რითაც იზრდება განათლების სამინისტრო, სწორად მოხმარდეს ბავშვს და მასწავლებლებს დაინახეთ შედეგი რა იქნება, იმიტომ რომ ეს არ არის ასე მარტივად გადასაწყვეტი თემა. აქ არის ძალიან ბევრი საკითხები, აქ არის ძალიან ბევრი რამ, რომელიც სერიოზულ დაჯდომას ითხოვს და გადაწყვეტას, იმიტომ რომ ერთია რასაც აი ვახსენე მეც, იმიტომ რომ ბატონ პრემიერზეა ბევრი რამე დამოკიდებული. გადაავა იმიტომ რომ ეს ხალხი გადის სკოლიდან. ესენი რომელიც არიან თავგამოდებული, თავგადადებული თავის საქმისთვის და თან აკადემიური განათლების. ეხლა ცოტა არ იყოს, მე კიდევ ვამბობ, მარადიული არა ვარ, მაგრამ ეს ხალხი სანამ აი პედაგოგიური უნივერსიტეტი კი ბატონო კონდეს ქვეყანას გამოუშვას კვალიფიცირებული კადრი, ისეთი რომელსაც ჩააბარებ თაობას და რა თქმა უნდა დაუთმობს ყველა ადგილს და გავა და ეს უფრო კანონზომიერია, ვიდრე ის რომ გარედან მოყვანილი, აი მაგალითად რა იმაში ვართ, რა ქვია, საბჭოთა პერიოდში ვართ, ეს წერა-კითხვის გამორჩე იმაზე, ვინც დაამთავრებდა სკოლას და ნიშნავდნენ მასწავლებლად, არ არის ეს საქმე. იმიტომ რომ ეხლა ძალიან ბევრი კვალიფიცირებული მასწავლებელი და აკადემიური მასწავლებელი გაუშვეს სკოლიდან. რატო გაუშვეს? იკითხა ვინმე საერთოდ რატო იქნა ეს მასწავლებელი? რატო გაუშვეს? აი მე ვშოვ ეხლა კითხვას. ვინმე გააკეთა ამისი მონიტორინგი, ვინმე გამოიკვლია ეს მასწავლებლები რატო გაუშვეს? 60 კრედიტიანები. ანუ მასწავლებელთა სახლის და იმ პროგრამები, რომელიც ეხლა დაიწყო უნივერსიტეტები და მსოფლმხედველობა აქვს ეს არ ვიცი, იმიტომ რომ ეს მასწავლებელთა სახლის, აი თუნდაც ისინი, ეხლა მე მაპატია, არავის არ ვაყენებ ისეთ იმას მოთხოვნას, მაგრამ აი იქ მასწავლებელთა სახლში იგივე ჩვენი კოლეგები არიან, მასწავლებლები არიან. ეხლა მე როდესაც მაქვს პედაგოგიური განათლება, ხო? თურმე მე ვერ ვაკმაყოფილებ ნორმებს და ისინი ვინ შეამოწმა? ეხლა ისმება კითხვა, იმიტომ რომ ყველა მასწავლებელს უჩნდება ამისი კითხვა. აი ხა გამოცდაზე გამსვლელი მასწავლებლებიც, იმიტომ რომ ნუ არ გახვალ, მაშინ დარჩები, იმიტომ რომ შენი კარიერული წინსვლა ამაზეა დამოგი. აი ის ხალხი ვინმე შეამოწმა, ვინმე ხვდება, სად მიდის, რას აკეთებენ, კიდევ ვამბობ, არავინ არ ჩათვალოს, რომ მასწავლებელი არ ვითარდება, თუ ვერ გავითარდი, ერთ დღეს რო შეხვალ, მეორე დღეს უკვე სხვა მონაცემები, იმიტომ რომ ბავშვები ვითარდებიან, გინდა თუ არ გინდა, კი ბატონო, დღევანდელ დღეს არის ვერაფერს ვერ მოატყუებ. იმ წუთში ხვდება, ვინ არის კარგი მასწავლებელი, ვინ არის ძლიერი, ვინ არის სუსტი და ვინ არის საშუალო. მოდი ესე ვთქვათ რა, არის კატეგორიები, აქ მე არ გამოვყოფ, მენტორი შეიძლება იყოს, მაგრამ ხმა ვერ ამოიღო და ვერაფრით ვერ მისცე, მაგრამ ჩვეულებრივი პრაქტიკოსი მასწავლებელი ატარებს გაკვეთილს ისეც, რომ შეიძლება იქიდან რომ გამოიყვანო ძალით ბავშვი არ გამოვა გაკვეთილი და რაც თქვენ ახსენეთ, ხო? მაგრამ აი ასეთი კატეგორიული რატოა ეს ჩვენი ხელისუფლება, რატო აი დასვით კითხვა და გადაამოწმეთ, რატო უშვებთ ამ ხალხს სახში? და მე რა ღირებულებებზე ვსაუბრობთ? არა, მესმის თქვენ რასაც იძახით, უბრალოდ თქვენ მიმართოთ. აი, ხო, არა, იცი, აუცილებელი. გასაგებია, მაგრამ პრემიერ-მინისტრს კიდე რა არის ის თქვენ გონია რომ მაინც ეს უფრო სამინისტროს და მინისტრის პრეროგატივაა რომ სწორად აუტანონ პრემიერ-მინისტრს რაც ქვემოთ ხდება. მე მგონი ზუსტად აქ არის პრობლემა რა. იმიტომ რომ თუ თეატროლოგიანის შემთხვევაში კიდე ერთხელ ვიმეორებ სწორად ადის პრობლემა ზემოთ და შესაბამისად იჭრება ეს პრობლემა. ამ შემთხვევაში არ ადის ზემოთ ნორმალურად და ისე როგორც უნდა ავიდეს და ამიტომაც არ იჭრება ეს პრობლემა თორე ხა აბსოლუტურად რა თქმა უნდა პრემიერ-მინისტრია ეხლა მე მაგალითად აი დღეს მინდა გითხრათ რომ ჩემი გადაცემის მერე ეთქობა ბევრმა ადამიანმა საზოგადოებამ არ მოისმინა ბრატისლავაში მისი გამოსვლა
ესე იგი ეს იყო ჩემთვის პირადად მსგავსი გამოსვლა მე მართალი გითხრა ძალიან დიდი ხანია აი ესეთი არ მომისმენია არა მარტო ამ პრემიერ-მინისტრის საერთოდ არ მომისმენია დიდი ხანია საქართველოში არც ერთი პრემიერ-მინისტრისას რომელიც ესე იგი პირველ რიგში არ იჯდა იქ და ესე ვთქვათ აი როგორ გითხრათ რა ჩვენ როგორც მიჩვეულები ვართ ყოველ შემთხვევაში ესე იყო ბოლოს რომ აჩოც ვაბარებდით ესე იგი იქ პირიქით აი აბსოლუტურად აი წარმოადგენდა ადამიანი თავის ქვეყანას და ამიტომ მინდა რომ კიდე ერთხელ აი დღეს რომ დავამთავრებთ ამერსაათიან გადაცემას ტელეკომპანია მაესტროში ვითხოვე პირადად მე დრო რომ აი ეს 17 წუთიანი გამოსვლა აი კარგად შევაფასოთ სულ ყველამ აი რა დონის გამოსვლა ქონდა პრემიერ-მინისტრს აი ამას ვიძახი ზუსტად რომ ეხა აბსოლუტურად სხვა პრიორიტეტებია მის თავში გესმით ამას მინისტრი უფრო ქვემოთ სიტუაცია უნდა გაკარგავდეს და საბოლოო ჯამში აღასრულებდეს კიდევაც მაგრამ ეთქობა აი ამ ქვედარგოლებში უფრო მინისტრის დონეზე და იმის დონეზე არ ხდება ეს და გვიჭირს და ეს მინისტრი და სიპები ალბათ მინისტრი და სიპები კი ბატონო ეს განაპირობებს, იმიტომ რომ ამას ჭირდება, კიდევ ვამბობთ, იცი, აი შეიძლება ძალიან მტკივნეული თემა, მოდი ესე ვთქვათ, ეს არ არის მარტივი, მაგრამ ამას ჭირდება საკმაოდ სერიოზული. მაშინ თუ ამას არ განვიხილავთ და არ მიუდგებით, იცი, სულ იქნება ეს პრობლემა. სულ იქნება, რომ აი ეხლა არის ძალიან დიდი უკმაყოფილება, რომ აი ნახეთ როგორი თაობა, რომ არ არის ისე ძალიან კარგი თაობა მოდის, მაგრამ რა ვქნათ, რაც შესაბამისი განათლების, ასე ვთქვათ, რეფორმაა, იმის მიხედვით და რატო უკვირთ, აი შეიძლება რომ ქვეყანაში რამდენი ხელისუფლებაც მოვა, იმდენი, ასე ვთქვათ, ცვლილებები მოხდეს და ვეღარ გავიგეთ, როდის რა უნდა გავაკეთოთ. აი ეს მეთოდოლოგია იცვლება, მეთოდოლოგია იცვლება მორგებული იმაზე, ვის რა ინტერესი აქვს. კიდევ ვამბობ, ანუ ვის როგორ აინტერესებს, ვის როგორი თაობა ჭირდება, ვის როგორი ილია და ვის რა თაობა ჭირდება. ვის რა თაობა ჭირდება ეს გახეთქილია სიტუაცია რა. ამ დროს ეხლა ნახეთ მეორე გადამოწყვეტ. ხო არსებობს ისეთი ფასეულობები, უკვდავი ღირებულებები, რაზეც უნდა იდგეს განათლების. კი ბატონო, უნდა იდგეს ახლა სისტემა. ანუ ახლა ლიბერალიზმზე მე ვიქნები, შენ იქნები თუ თქვენ იქნებით, დამშრალობა აქვს. ჩვენ ხო ვიცით რომ საქართველო არის ესეთი მსოფლმხედვის ქვეყანა. გვინდა თუ არ გვინდა არის ქრისტიანული მსოფლმხედვის კულტურა, ესეთი ღირებულებებია და ჩვენ ქვეყანაში რაღაცები, სლენგით რომ ვთქვა, მოსულა და რაღაცები არ შინაგანი იმის დონეზე. ყველამ ხო ვიცით რომ ილია ჭავჭავაძე ყოველთვის იქნება ილია ჭავჭავაძე და მიუხედავად იმისა, რომ შანიძის ჩარეცვა კი უნდათ გრამატიკა აღარ გვესმისო, მაინც ვერ ჩარიცხეს, კი ამოიღეს გრამატიკა. ამოიღეს, მაგრამ მასწავლებელი სკოლებიდან, მაგრამ ნუ აი ამასთან ბრძოლა ხო არ შეიძლება მუდმივ რეჟიმში 30 წლის განმავლობაში გრძელდებოდეს. რაღაცა ერთ კონკრეტულ ღირებულებებზე და მეთოდზე ხო და შევთანხმდეთ, რომ ეს გვინდა მივცეთ. როგორია, ვთქვათ, ევროპული განათლება. როგორც ვერ ვთანხმდებით ვერაფერზე, ესე ვერ ვთანხმდებით ამაზე. მაგრამ აქ არის მოზარდის ფსიქიკაზე საუბარი, კი ამიხვდით, მე და შენ თუ ვერ შევთანხმდებით, რაღაცას ვიმსჯელებ და გადავაფასებ და აქ იჭყლიტება თაობა, რომელზეც უნდა იდგეს შენი ქვეყანა. ზუსტად მოზარდის ფსიქიკაზე თან მიდის ბრძოლა გესმის? ბრძოლა მიდის აი მოზარდის ფსიქიკის დაკრევაზე. ვინ დაითრევს ამ ფსიქიკას? ნუ აი ამ ფსევდოლიბერალურ ღირებულებებს თავისი ბრძოლის წესები აქვს იმ ადამიანებს, რომელთაც უნდათ რომ ეს ბავშვების და ახალგაზრდების ფსიქიკა დაითრიონ და ეს გადის რა თქმა უნდა იმაზე რომ როგორი მაგარი და როგორი ახალი და როგორი ის დანარჩენი ყველაფერი სიბნელეა. კი ბატონო. გესმით და აქეთ პირიქით არის. ნუ აი როგორ შეიძლება რომ ერთი გადაკვეთის წერტილი ვერ მოუნახეთ რაზე შეიძლება შევთანხმდეთ. ერთ რაღაცაზე 30 წლის განმავლობაში რომ აი რაზე შეიძლება რომ შევთანხმდეთ. მიუხედავად იმისა რომ გვერდზე სამეზობლოში ომი დაიწყო, ჩვენ ომები გამოვიარეთ, აი ესეთი საშინელი წლები გამოვიარეთ. ხო შეიძლება რომ საზოგადოებაში შევთანხმებულიყავით ერთ რაღაცაზე, მაგრამ ამაზე ვერ ვთანხმდებით. იგივე ბრძოლა მიდის ქვემოთაც რა. ბავშვების დონეზე და მათი ფსიქიკის დონეზე რა, რომ აი ვინ დაითრევს ახლა ამ ბავშვების ესე ვთქვათ, მაგრამ აი თვითონ ბავშვები არჩევენ და უშუალოდ
სად არის და უშუალოდ ჭეშმარიტება, სად არის ტყუილი, სად არის მართალი? კი, ნამდვილად არჩევენ, იმიტომ მე წეგანაც ვთქვი, რომ აი ძალიან ფაქიზად მიდის ამაზე საუბარი, მოდი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ მე კიდევ ვამბობ, რომ აქ არ შეიძლება თუ რაღაცა, მაგრამ თვითონვე კარგად ხედავენ ეს ბავშვები, სად არის ასე ვთქვათ პრობლემა, ძალიან მკაცრათაც არჩევენ მასწავლებელს არა, მთლიანად განათლების სისტემას და მე წეგანაც ვთქვი ლიბერალიზმზე თუ ვსაუბრობ, ილიაზე დიდი ლიბერალი საქართველოში არ გვყავდა, მაგრამ მივდივართ კი ილიას გზით. ეხლა არავინ არ გამოვიდეს და არ დაიწყოს კამათი ილიას შესახებ. მივდივართ კი, იმასაც ტალახიეს როლს და ბოლო-ბოლო მოკლეს კაცი. სულიერი მამა, რომელიც მთელი მისი, ასე ვთქვათ, იდეოლოგია არის ქრისტიანულ ღირებულებებზე აგებული. ხო და აი მან ვერ დაგეთანხმებებს ზუსტად. ილია კი შეიძლება იმ დროისთვის ლიბერალი იყო და რა თქმა უნდა, მაგრამ ილეს ძირითადი თავარი ღერძი მაინც ხო ქრისტიანული ღირებულებები იყო. მეც მაგას ვამბობ. ეხლა დღევანდელი ეს ფსევდოლიბერალიზმი ხო არ აღიარებს არანაირ ქრისტიანულ ღირებულებებს და როგორ შეიძლება ილია ლიბერალად ჩაითვალოს? ეკროცობდნენ ილიას სახელით. კი ბატონო, კი ბატონო. ხო არის ეს და ამ დროს მივიღეთ სულ სხვა რამ. დავანგრიეთ განათლება, მოვშალეთ ის ძირითადი ხაზი, რასაც ქვია ქრისტიანული მსოფლმხედველობა. გვინდა თუ არ გვინდა, ჩვენ რო გადავხედოთ ჩვენს წარსულს, მომავალზე ვდგავართ და აწმყოს ვისე ვერ გავსაზღვრავთ, ამ ხაზით მიდის. გინდა თუ არ გინდა, ყოველთვის ჩდება ის ადამიანები, რომლებიც იბრძვიან აი ეს სწორედ ერის გადარჩენისთვის, განათლების გადარჩენისთვის. თავარი ღერძია ეს. დაუთმოთ დრო ამას, მივხედოთ, დავალაგოთ და დალაგდება თვითონაც ქვეყანაში ვითარება, როდესაც მასწავლებელი არ გყავს. ასე განწირული, სოციალურ იმაზე გყავს გათანაბრებული, დაუცველი და საერთოდ არავინ არ კითხულობს, დაშავდება მასწავლებლის ბრალია, თუ რამე გაკეთდა არავინ არ აქებს. თაობამ რაღაცა დააშავა, მასწავლებლის ბრალია, რაღაცა არ კეთდება მასწავლებლის. იკითხეთ იმ მასწავლებელს ერთი, თქვენ რას აკეთებთ და რისი შესრულება უწევს იმ მასწავლებელს. ვინმე მკითხა? სულ გამუდმებით ტრენინგები, სულ გამუდმებით კიდევ ამბობ. აი ამიტომ ხართ დღეს ჩვენთან. ამიტომ, იმიტომ რომ აუცილებელია მიხედოს, აუცილებელია, იმიტომ რომ არის პრობლემა და თუ ეს არ მოგვარდა, ჩემო ძვირფასო მშობლებო, საზოგადოება, თუ ყველაფერი იცით, არ დალაგდა და არ დავსვით სწორად საკითხი, მაშინ არაფერი არ გვეშველება. ძალიან არაფერი არ გვეშველება, იმიტომ აი ძალიან დიდ რეფორმაზე გადის და ძალიან დიდ ტკივილზე განათლების ესე ვთქვათ, აი ეს სიტუაცია, რაც განათლებაში ხდება. აი ხო ხედავთ რამხელა ტკივილი და რამხელა ხმაური და რამხელა კულტურის სამინისტროში რაც ხო რამხელა რაღაცა ხდება. ისეთივე ტკივილი უნდა გაიაროს ესე ვთქვათ განათლების სამინისტრომაც. კიდევ ვამბობ აი ეხლა 8 პრემიერმა დაანონსა 800 სკოლის რეაბილიტაცია, კი ბატონო, მაღალი ტექნოლოგიებით. ეხლა ჩვენი ქვეყნის გამომდინარე ვერ შეწდება უცბად ერთი, მაგრამ იქაც ხო შეიძლება გადავხედოთ, შევხედოთ, აი რო გეუნებით რო სქემა არ ვარგა, რო გეუნებით რო აქ მასწავლებელმა რომელმაც აი ეხლა მე დავსვა ერთ კითხვას, ხო? სერტიფიკატი ავიღე. ხო? და ჩემი ხელფასი განაკვეთი საათობრივი სხვა არის, იმას ქვია დანამატი. რატო ქვია დანამატი? მე ხო ჩავაბარე გამოცდა, ხო? მე ხო ვარ მაგალითად წამყვანი ან მენტორი. აი რატო ქვია დანამატი, გამეცით ამაზე პასუხი? ხო, ნუ ეს აი ესეთი საკითხებია, რომ განათლების მინისტრთან ერთად კი ბატონო, რატო ქვია? მე რა არის, იცი, აი ხა კიდევ ვამბობ, გამოცდები, აი შემოვიდა წინა იმაზე იყო დიაგნოსტიკური ტესტის ჩატარება სკოლებში, ატყდა ერთი ამბავი, ვიკითხეთ. ნიმუში ხო არის დიაგნოსტიკური ტესტი, ცუდი კი არ არის, კარგია. განსაზღვრავ დონეს, აი მაგალითად ნებისმიერი საწარმოში რო იღებს ან სადღაც კომპანიაში, ყველას აინტერესებს რა დონის ადამიანს იღებს. ჩვენც ვაინტერესებს, იმიტომ რომ კაი ბატონო, პანდემიის შემდეგ რა დონეზე გავჩერდით და რა მინუსები ან პლუსებია რო აღმოვხრათ. ტესტი ვიკითხეთ, რა ტიპის იქნება? კაციშვილმა არაფერი არ იცის, ჩაიშალა. ანუ აქედან დასკვნა, რომ იქ ვიღაცას ქულების დაწერა უნდა და ატეხა აჟიოტაჟი, დაიზაფრა მშობელი,
ბავშვი და მასწავლებელი. ეხლა გამომჟონა, არ ვიცი, ვერ ვიტყვი, ეჭვით იყო ეს, რომ სკოლების კატეგორიებად დაყოფა. ეხლა ანუ ძლიერი, საშუალო და სუსტი. ეხლა შენ თუ ამას ამიტომ აკეთებ, მაშინ ვის უფლებები, მასწავლებლის უფლებებიც, ბავშვების უფლებებიც და ჩვენ ვართ კი იმ დონეზე, რომ ესე დავყოთ კატეგორიები? განათლება? არ ვართ ბატონო, თუ მივდივართ ევროპისკენ და დასავლეთისკენ, იქ ცოტა სხვა ღირებულებებია. რატო არ გადმოგვაქვს მაშინ ის ღირებულებები, ის დამოკიდებულება, ის ასე ვთქვათ, თუნდაც ის გარემო, სასწავლო და ასე შემდეგ. აი, ყოველ შეიძლება გამუდმებით მასწავლებელმა გამოცდები აბაროს, გამუდმებით ასე სტრესში იყოს მასწავლებელი, გამუდმებით იმის შიში, რომ დღეს არის და ხვალ დატოვებს. ხო? ემა გავა სკოლიდან. ახლა აი 15-ში მთავრდება სასწავლო წელი და ეხლა უკვე დირექტორის ნება სურვილზეა შეინარჩუნებს იმ მასწავლებელს, ეხლა მაგალითად ჩვენთან ინარჩუნებენ, იმიტომ რომ ძალიან კარგი კადრია და აუცილებელია იმისი დანაშაულიც არის ისეთი ადამიანების გაშვება, მაგრამ დანარჩენები შეინარჩუნებენ ამას. ეს ხო უკვე წავა, ნახეთ, ნელ-ნელა უკვე რაღაცა ხრელები ჩდება, რაღაცა შავი ჭრდილები ჩდება. ისედაც არის, იმიტომ რომ აი შეიძლება მაგალითად ადამიანი მუდმივად იყოს დირექტორი, მუდმივად იყოს ცვლილებები არ იყოს, გადახედოს ყველაფერს ადმინისტრაციას, გადახედოს იმ ასე ვთქვათ მასწავლებლის სტანდარტი, დირექტორის სტანდარტი, კიდევ ბევრი რამეა, ფსიქოლოგი აუცილებელია სკოლაში, იმიტომ რომ კაი სპეცმასწავლებელი არის, მაგრამ ფსიქოლოგი გაცილებით უკეთესია, მეც გამიოლებს სამუშაოს, ბავშვსაც და ასე შემდეგ, თუმცა ჩვენ მანდატურების სამსახური ისევ არსებობს. მანდატურების სამსახური არსებობს, მაგრამ აი მანდატურების სამსახურთან აი საინტერესოა ის, რომ მანდატს უნდა ხდებოდეს ხშირი მონიტორინგი, იცი? აი მაგალითად არ შეიძლება 2 წელი, 3 წელი ერთი და იგივე ადამიანი იყოს სკოლაში, ხო? ხდებოდეს, უფრო კარგად დაინახავს, იმიტომ რომ შეიძლება ამას მოყვეს, რომ აი შეჩვევის მომენტია, უფრო რისთვის იყო ეს მანდატურების უსაფრთხოების. მე ვერ მივხვდი უსაფრთხოების ესეთი შექმნება და ამსჭა რომ აი ციხეში ფსიქოლოგიური ძალადობა ვიდრე მანდატურები ბავშვებთან. იმიტომ რომ უფრო ფსიქოლოგი ჭირდება, იმიტომ რომ ამ პანდემიამაც და ბევრი რამე უკვე გამოაჩინა, ბევრი მინუსები და პლუსები და საკმაოდ სერიოზული მიხედვა ჭირდება, იმიტომ რომ თუ ეს არ გამოსწორდა, მაშინ აი რატო ვახსენე ხა, იცით ეს არის ჩემი აზრით ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი სკოლაში რაც არის ბავშვი უნდა იღებდეს მასწავლებლისგან და მასწავლებელიც ბავშვისგან სიყვარულსაც, პატივისცემასაც, ნდობასაც და არ შეიძლება მასწავლებელს და მოსწავლეს შორის სხვა ადამიანები დგებოდნენ, რომელსაც საერთოდ არ იციან ეს ურთიერთობა რა არის, რა, აი განათლება ის ხო არ არის მარტო რომ აქედან აქამდე წაიკითხე და მოდი ეს ვისწავლოთ და ჩამაბარე ლექსიან რომელ წელს მოხდა ეს ომი, ხო ეს ხო არ არის განათლება. ჩვენ თუ უნდა შევთანხმდეთ რას აძლევს სკოლა ბავშვს, ხო? ჩვენ გვინდა აღზარდოთ ადამიანებად ბავშვები, თუ უბრალოდ ნაკითხი, აი აქედან აქამდე წავიკითხეთ და ეს ადამიანი არის ნაკითხი. ხო და ეგ იყო ზუსტად მაგალითის მიმცემი უნდა იყოს თავისი ცხოვრების მასწავლებელი. ხო და ის სულ ბრძოლა მიდის თითქოს რა ეს დაიწყო ჯერ კიდე რამდენი როგორი კიდევ ამბობ, როგორ იქნება, იმიტომ რომ მასწავლებელი არის აი ცალკე ბავშვი არის ცალკე აი ამ გამოცდებით, აი ამ სქემით, აი ამ რეფორმით, როდესაც ცალკეა დაკავებული, ახლა მე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მოდი ესე ვთქვათ, მასწავლებლები შეუძლებელზე მეც აკეთებენ იმისთვის, რომ ძალიანაც აწუხებთ, ძალიანაც ტკივოთ, მაგრამ რაც შეუძლიათ იმას აკეთებენ. რისი საშუალებასაც აძლევთ მათ თავისი ასე ვთქვათ ეს ხო, გეთახმებით, აი ჩვენ ბავშვებს მახსოვს მეგონა რომ მასწავლებელი საერთოდ ტუალეტშიც არ შედიოდა. აი ესეთი ის იყო საჭმელს არ ჭამდა და რაღაცა ხო. მაგრამ არა, ეხლა სხვანაირად კი ბატონო, ეხლა ბევრი რამეა, იცი, აი შეცვლილი, უფრო მე ასე ვთქვი, ეხლა მაგალითად ჩემი სკოლის მაგალითზე შემიძლია უფრო ესეთი სიტუაცია ძალიან, როგორ ვთქვა, იცი, აი ძალიან გადაგებულები და გადაყოლილები არიან მასწავლებლები, მაგრამ აი აუცილებელია რომ მასწავლებელს მეტი დრო ქონდეს გაკვეთილებზე მეტი დრო ქონდეს ბავშვებთან სამუშაოდ. კეთილდღეობაც უფრო ქონდეს, რომ ამაზე კი, ანაზღაურებაც არის, იმიტომ რომ დრო თუ შენ ყოფით პრობლემებს დაუდგა, ამისთვის აღარ ხდება ანაზღაურებაზე. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ ერთი წამით ბავშვის ფსიქოლოგიური მდგომარეობა, რომ შედიხარ ერთ გაკვეთილზე და აი ესეთი მასწავლებელი ხვდება
აი ესეთი როგორც მე აღწერი და თქვენ აღწერეთ ხარ და მეორეჯერ შედიხარ და ხდება აი ესეთი ფსევდოლიბერალური ღირებული აი რა ბავშვი ხო ფსიქოლოგიურად ხო გაიხლიჩება შუაში თვითონ უნდა გადაწყვეტილება მიიღოს რომ სად არის ჭეშმარიტება სად არის ვინ რომელია უკეთესი რა თქმა უნდა ეხა შინაგანად იგრძნობს ყველა ბავშვი რომ სად სიმართლეა სად ტყუილია და ესე ვთქვათ ვინ არის ნამდვილი პროფესიონალი ამათ შორის მაგრამ საბოლოო ჯამში ხო ხედავთ რომ მაინც ვერ წყნარდება და იქაც გაყოფილია სიტუაცია და მიდის აი ბრძოლა ვინ ესე ვთქვათ კიდე ერთხელ და ვის როგორი დამოკიდებულება კიდე ვამბობ აი ეს ყველაფერი არის სანამ ეს არ მოწესრიგდება არაფერი არ მოდი ესე ვთქვი მე არ ოპტიმისტი ძალიანაც ვიყურები წინ ძალიანაც მჯერა რომ რაღაცნაირად დამლაგდება ეს ვითარება და ვიღაცას ესეთი ჭკვიანი ასე ვთქვათ დაჯდება და ჩაიხედავს რა ხდება არ შეიძლება ესეთი გამუდმებული სულ მოწყვიტო სკოლას მოწყვიტო ასე ვთქვათ მიეცი ამასწავლებლებს თავისუფალი საშუალება რა მიეცი იმის რომ გაუხსენი ეს ჩარჩოები მიეცი ის რომ გაუხსენი მიეცი იმუშაოს და უფრო უკეთესად მაგრამ სამწუხაროდ აი სწორედ ეს რეფორმა ეს ზღურებია დაწესებული ბავშვებთან ურთიერთობა აშენებენ ყველა ქვეყანაში და აი როდესაც მასწავლებელი არ არის თავისუფალი ხო აი თავისუფალ საზოგადოებას და თაობას ვინ აგიხსნის როდესაც მასწავლებელი არის დასტრესილი როდესაც კიდევ ამბობს საზოგადოებაში არის მასწავლებლისადმი ძალიან დაბალი ნდობა იმიტომ რომ აი ნახეთ კიდევ ამბობ ვერ ჩააბარა ჩაიჭრა აი ესეთი რა ეს არის ყოვლად დაუშვებელი ეს არის უკვე ყველანაირად მიუღებელი, იმიტომ რომ მასწავლებელიც ადამიანია. და შესაძლოა ეგრე არ იყოს, აბსოლუტურად გეთანხმებით სწორედ ბრძანებ თქვენ რომ ეს პედაგოგიური ინსტიტუტი რაც იყო, ის უნდა იყოს ქვეყანაში. იქით რა არის, მიდიოდა ის ადამიანი, ვისაც პედაგოგობა უნდოდა. ვინც ესე და ეხლა ნახეთ რა ხდება, იცი, გაიყვანე ეს მასწავლებლები მოძველებული აზროვნების, ანუ რომელიც სტანდარტებს მოძველებული თავიანთი გაგები მოძველებული. დავათიშვილის უნივერსიტეტში რაც მოხდა რომ ჩარეცხეს. აი ხა ნახეთ, შემოყავს ჟურნალისტი, რომელსაც ქართული აქვს ჩაბარებული, შემოყავს იურისტი, რომელსაც ისტორია აქვს, შემოყავს ბანკირი, რომელმაც ამ დროს აი შეიძლება ერთი გაკვეთილი გაძლოს, მაგრამ შემდეგ ჩდება, იცი რა, ბევრი მოდის და ბევრი მიდის. იმიტომ რომ მეც მინახავს, იმიტომ რომ ბევრი მოდის, აი გაძლევს შეიძლება ხა ზრდილობის გამო ერთი კვირა, ერთი თვე, იქ უკვე სხვა პრობლემაა. თუ არ გიყვარს შენი საქმე, ჯერ ერთი საგანი. რა თქმა უნდა. მეორეც დამოკიდებულებაა ძალიან, იმიტომ რომ აი ფსიქოლოგიური მიდგომა, ეხლა კლასში რო ყავს 30-33 ბავშვი და იმ წუთში ხედავ ვის რა გამოხედვაში იჭერ, ვინ რა ხასიათზია. ვის რა განწყობა და აი მე მოხდება იმ აუდიტორიის აყვანა თითეული ესა და აი ეს მოუსპეს ამ მასწავლებელს. აი ამ ჩარჩოში ჩაგდეს და ეს არის ყველაფერი და მაშინ მიეცი თავისუფლება და მიიღებს შედეგს. დააკარგვინეს და ეს არის მთელი ამბავი მაქედან მოდის. და რაღაცნაირად აპყოფებენ სულ მუდმივი სტრესის და შიშის მდგომარეობაში, რომ აიმე დღეს არ დავკარგო სამსახური, ხვალ არ დავკარგო სამსახური და აქ უკვე მეორე პლანზე გადადის უკვე ბავშვებთან ურთიერთობა და მე ერთ რამეს ვიტყვი, ღმერთო არ მინდა არავის ხელის გაშვერა, არც მჩვევია და აი მაგალითად 7 საგანში მაქვს სერტიფიკატი მენტორია მასწავლებელი. ცოტა არ იყოს გამიკვირდა. რანაირად შეიძლება 7 საგანში სერტიფიკატი აიღო და ერთმა მასწავლებელმა ასწავლო 7 საგანი. სწავლია. აი ცოტა არ იყოს და მე მივედი სამსახურში და ვეკითხები რომ აი ცოტა მეკითხარი ვკითხე რომ აი რაღაცა ესეთი მე მგონი ჭკუა გვეკითხება ყველას მეთქი და გამარკვიეთ ერთი 7 საგანში როგორ აიღო სერტიფიკატი, იმიტომ რომ ძალიან მაგარი პედაგოგები და კოლეგები მყავს, აი როგორ ავთქვა, ძალიან მაგარი სკოლა და ძალიან მაგარი მასწავლებლები არის, აი ვერ ყოფ ვერცეც რომ ერთი რომ ვთქვა მეორეს ეწყინება საერთოდ ვამბო ყველა მიყურებ და გაკვირვებული რომ ვკითხე რანაირად და იცი რა არის ასე თუ რიგდება მე არ ვიცი იცი აი ამას ჭირდება სერიოზული მიხედვა
კი ბატონო. ამას ჭირდება დაყენება და მაშინ მივიღებთ ჯანსაღ საზოგადოებას, ჯანსაღ თაობას. დღეს ჩვენთან გვაქვს მართლა მოდი ასე ვთქვათ, სამოქალაქო საზოგადოება საქართველოში არ არის. რა თქმა უნდა. არ არის, იმიტომაც არის, რომ აი ისეთი რაღაცები ხდება, რომელსაც ფაქტიურად ჩემი თქვენი ყველას გულის ტკივილია. აქ მე მსოფლმხედველობაზე არიან ჯგუფები, რომლებიც იქმნებენ სამოქალაქო საზოგადოებას, მაგრამ ძალიან შორს არის იცით რა არის? აი, როდესაც ჩვენ მივაწვდით სწორად იმ მომავალ თაობას, რაც ღირებულებებია, თვითონ დაალაგოს სადადგება. ღმერთმა დაიფაროს, ყველა ერთად მოაზროვნე, ეს უფალმა თავისუფალი ნებით შექმნა ადამიანი და არა მონა, ხო? და მივცეთ ამის საშუალება. აი ეს არის თუ ჩვენ ამ იდეოლოგიით მივდივართ და თავისუფალი საზოგადოება გვინდა, ეს არა თვითონ უნდა შეაფასოს და აირჩიოს კი ბატონო. მივცეთ თავისუფლება, მე ამას გულწრფელად გეუბნებით, მაშინ მე არ მაქვს უფლება რომ ვიღაცაზე ზეგავლენ, რა უფლება გვაქვს? ღმერთმა მოგცა თავისუფალი არჩევანის უფლება, ყველა ნებისმიერ ადამიანს. ნებისმიერ ცოცხალ სულიერ ადამიანს. დღეს გააზრებული გია ეგ არის. აი ხა რომ პირველ რიგში თავისუფლებას რო უკარგავ ეხა შენ, რა თქმა უნდა რომ დამნაშავეა ეხა. და ასევე უკარგავ იმ ადამიანს თავისუფლებას, ვინც არის მომავალი თაობით დაინტერესებული, ვინც არის აი სულ გვაქვს იმისი შედარება, რომ აი რა იქნება მომავალში, ძალიან კარგი, მოდი ასე ვთქვათ, მე ცოტა ახლა ჩემი მიდან გამომდინარე გენი მართლა თავისაშვება, იმიტომ რომ ამას ბოლო ქართველიც რო იყო ვერ წაშლი, იმიტომ რომ სხვა ღირებულებების არის, სხვა მიმართულებების არის და ამას ვერავინ ვერ გამოასწორებს, იმიტომ რომ შეიძლება ამ ამაზე უარესი პერიოდებიც ყოფილა და გამოსულა, მაგრამ ეს არის მისახელი. რა არის იცით ქალბატონო, ნინო ეხლა დავფიქრდი მე პრინციპში ესეც ხდება გლობალურად ეხლა რაც ხდება მსოფლიოში ძირითადად ებრძვიან ადამიანში თავისუფალ ნებას. აი ეს ბრძოლა მიდის და ეს ომი მიდის დღეს რა. მთლიანად თელ მსოფლიოში, ანუ რაღაცნაირად ღმერთს უნდა ჩაანაცვლონ ადამიანი, რომ არა, ამას ვერ იზავენ, ეხლა როდესაც რა თქმა უნდა ვერ მოხდება. ეს მიდის პატარ-პატარა დონეზე ყველგან. აი დეტალებში რომ ჩაიშლება ქვემოთ, იგივე ბრძოლები მიდის, რომ ებრძვიან თავისუფალ ნებას ადამიანში, ბავშვში, ახალგაზრდაში, მასწავლებელში, რა ყველაში. ხო და არ გამოუვათ, იმიტომ რომ ეხლა გამორიცხულია, ძალიან ბევრმა ცადა ეგ ამბავი ისტორიის განმავლობაში და ყველა დამარცხდა და რა თქმა უნდა ეს ძალიან ცუდად დაუბრუნდათ და ჩვენც აი ამ გზას გავდივართ და მე აი ახლა ვამბობ რომ უნდა იყოს რაღაცა ისეთი მიმართულება, არ შეიძლება რომ განათლებაში კიდევ ვამბობ რამდენი ხელისუფლებაც მოვა, რომ ყველა როგორც უნდა თავის ყაიდაზე, თავის ასე ვთქვათ შემხედველობით, იმიტომ რომ უნდა იყოს ერთი კონცეფცია, ერთი მიმართულება, არ შეიძლება მომავალ თაობაზე ასეთი, ასე ვთქვათ, წნეხი არ მინდა. თუ ჩვენ ვამბობთ, ვთქვათ, თუ ჩვენ ვამბობთ მომავლისკენ ვიყურებით, მაშინ მიეცი. რაც ევროპაში ასე არ არის. მე ძალიან კარგად მაქვს ურთიერთობა და ხვდები და იქ სხვანაირად არის სკოლების საკითხი დაყენებული, ხო? იქ აი ახლა მაგალითად ძალიან ბევრი ნიუანსია, რომელიც აუცილებელია ჩვენს გამოვიღოთ, იმიტომ რომ აი არ არის ესე მარტო ერთი ადამიანზე გადასატეხი. ანუ მასწავლო კიდევ ვამბობ, სერიოზული საკითხია, სერიოზული მიკრო. ყველგან იკლებს აი ეს პროფესიონალიზმი, იმიტომ რომ ყველგან მართლა ამაზე დამბრძოლა მიდის თავისუფალ პროფესიონალიზმის წინააღმდეგ ნებასთან ბრძოლა მიდის ყველა, იმიტომ რომ ეს ეთყობა ყველაფერს. პოლიტიკოსებსაც ეთყობა, რომ ისეთი თვითკმარი პოლიტიკოსები აღარ არსებობენ, თავისუფალი ნების პოლიტიკოსები აღარ არსებობენ. ზუსტად ეთყობა ყველაფერს. სპორტსაც, კულტურასაც, ხელოვნებასაც, განათლებასაც, მეცნიერებასაც, მაგრამ ამიტომ აი მე ასე ვთვლი, რომ ჩვენ რაც შეგვიძლია, ჩვენი მაინც ვეცადოთ. კი ბატონო, ჩვენი, იმიტომ რომ აი ეს არის, იმიტომ რომ აი ამას რო ვამბობ, მე მაგალითად აი ძალიან მომეწონა პრემიერის ნათქვამი, როდესაც შესთავაზეს მას თვითონ აქ და მოусმინე და ძალიან აღფრთოვანებული ვარ, იმიტომ რომ აი უფლისნება თუ იქნება მე შევალ ამ წავალ ამ თანამდებობაზე და თვითონ არ ვიცი ამბობს რომ მოძღვარს ვკითხეო და მოძღვარმა კარგი პასუხი გასცა უფალს კი არა თქვენ რა გინდათო
და თუ თქვენ შეხვედით ამ ბრძოლაში კი ბატონო მოგვისმინეთ, მოვხედეთ და წავა ყველაფერი კარგად. აი მე ასე ვთვლი, აი ასე, იმიტომ რომ ეს ფრაზა ძალიან მომეწონა, ძალიან მივიღე, იმიტომ რომ ეს სუფთა იმ იდეოლოგიაზე, რაზედაც ჩვენ ვსაუბრობთ და მაშინ ასეთი დილემა არ უნდა იყოს განათლებაში მასწავლებელსა და ხელისუფლებას შორის, იმიტომ რომ მისახედია ეს. ამას თუ არ მივხედეთ, ჩვენ არაფერი არ გვეშველება. კი ბატონო, გეთანხმებით. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ეხა მინდა რომ უბრალოდ რომის პაპის ესე ვთქვათ გუშინ გამოვიდა და წამქეზებლებს მოუწოდა ომის წამქეზებლებს რომ ვთხოვთ ნუ მიიყვანთ მსოფლიოს განადგურებამდეო მართლა ესე ვთქვათ რომის პაპი რომ ამ განცხადებას აკეთებს ესე იგი ძალიან ცუდად არის საქმე და რაღაცნაირად კაცობრიობა უნდა შეიგნოს რომ რაღაცნაირად გაჩერდეს ცოტა მიიხედოს შეხედოს თავის განაკეთებს თუ რა დღეში ჩააგდო კაცობრიობა კონკრეტულად დღეს აი ამ მომენტში და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო ის რაც ვთქვი რომ ეს ბრატისლავაში გამოსვლა პრემიერ-მინისტრის გამოსვლა ძალიან მაგარი გამოსვლა იყო მე თუ მკითხავთ ეპოქალური გამოსვლა იყო იმიტომ რომ პირველ რიგში რაც ყველაზე უფრო გამიხარდა და მომხიბლა ეს იყო გამოსვლა რომ აი რაღაცნაირად არავის ესე ვთქვათ აჩოც არ აბარებდა ბოდიში ამ სიტყვისთვის არც ერთ ქვეყანას და ეს იყო წარმოდგენა თავისი ქვეყნის თავისი ყოველ შემთხვევაში მე ესე აღვიქვი ეს ამბავი რომ ესე მეგონა რომ ევლაპარაკობდი რომ უსმენდი და ეს მინდა რომ კარგად ერთად ეს 17 წუთიანი გამოსვლა კიდევ ერთხელ გაუშვათ რა თქმა უნდა უცხოური მსოფლიო ამბების შემდეგ და გთხოვთ თქვენც კარგად იმიტომ რომ ეს სუბტიტრებით იქნება გაშვებული და კარგად დაუკვირდით რა მაგარი დონის გამოსვლა იყო პრემიერ-მინისტრის. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, მადლობა თქვენ, კარგად ბრძანდებოდით მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის. New York Times-ი თავის სტატიაში წერს, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უნდა შეწყვიტოს უკრაინის გარშემო ფეხისვარებზე ტრიალი, იარაღითა და ფულით მისი მომარაგება. თეთრი სახლის ადმინისტრაციამ უნდა შეიმუშაოს კონფლიქტის მოგვარების ახალი სტრატეგია. ჩვენი გეგმა არ შეიძლება იყოს გაუთავებელი ჩეკების გამოწერა. იმავდროულად უკრაინელების ირგვლივ მოკრძალებულად ქცევა და მათგან მითითებების მოსმენა, თუ რისთვის გამოვიყენოთ ჩვენი იარაღი. გამოცემის ცნობით, უკრაინაში კონფლიქტის შესაძლოა გაყინულ ეტაპზე გადავიდეს. ამ ვითარებაში შეერთებულმა შტატებმა კიევის დაფინანსება მარტომ უნდა შეწყვიტოს და ევროკავშირის ქვეყნებისგანაც მოიძიოს მხარდაჭერა. თუ კიევი და მოსკოვი მიიწევენ მრავალწლიანი გაყინული კონფლიქტისკენ, ჩვენ უნდა მივიყვანოთ უკრაინა ყველაზე რეალისტური და არა ყველაზე ამბიციური სამხედრო სტრატეგიისკენ, წერს New York Times-ი. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა განაცხადა, რომ დასავლეთმა კიევს აუკრძალა მოსკოვთან მოლაპარაკების პროცესის გაგრძელება. უკრაინა არის ვაჭრობის ინსტრუმენტი, რომლითაც ძირითადად შეერთებული შტატები და დიდი ბრიტანეთი მანიპულირებენ. დასავლეთი უკრაინას მოლაპარაკების საშუალებას არ აძლევს. 2 თვის წინ უკრაინამ თითქოს წამოაყენა წინადადება თუ როგორ უნდა მოგვარდეს ეს საკითხი. ჩვენ ეს წინადადებები მივიღეთ. მომდევნო დღეს კი დასავლეთმა უკრაინელებს აუკრძალა ამ პროცესის გაგრძელება, განაცხადა ლავროვმა. უკრაინის პრეზიდენტის აპარატის უფროსის მრჩეველმა მიხაილო პოდოლიაკმა განაცხადა, რომ მოლაპარაკებები შეჩერებულია, რადგან რუსეთი საკითხის სამხედრო გადაწყვეტაზე დებს ფსონს. მისი თქმით, რუსეთს დიდი რაოდენობით რესურსი, რეზერვი, ცოცხალი ძალა აქვს კონცენტრირებული და რომ მათ სურთ მიიღონ გარკვეული სიტუაციური გამარჯვებები, ანუ აიღონ ჩვენი ტერიტორიის რამდენიმე კილომეტრი და ამის შემდეგ მოითხოვონ მოლაპარაკება ძალის პოზიციიდან, განაცხადა პოდოლიაკმა. მისი თქმით, ვიდრე ისინი სრულად არ მიიღებენ იარაღს და შეძლების დაგვარად არ მიიყვანენ რუსულ ჯარებს უკრაინის საზღვრამდე, აზრი არ აქვს რუსეთის წარმომადგენლებთან მოლაპარაკებას. საფრანგეთის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა განაცხადა, რომ პუტინის შეცდომის მიუხედავად რუსეთი არ უნდა იყოს დამცირებული. მისი თქმით, ვლადიმერ პუტინმა ისტორიული და ფუნდამენტური შეცდომა დაუშვა უკრაინაში შეჭრით და ახლა იზოლირებულია. იმავდროულად, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ რუსეთი არ იყოს დამცირებული, რათა დიპლომატიური გამოსავალი მოძებნოს მას შემდეგ, რაც უკრაინაში ბრძოლა შეჩერდება.
ვფიქრობ, მან საკუთარი თავი იზოლაციაში მოაქცია, რომლისგანაც თავის დაღწევა ნამდვილად რთულია. დარწმუნებული ვარ, საფრანგეთი შეძლებს მედიატორის როლის შესრულებას, განაცხადა მაკრონმა. რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა განაცხადა, რომ რუსეთი დასკვნებს გამოიტანს უკრაინაში ამერიკული რაკეტების მიწოდების შემთხვევაში. მისი თქმით, კიევისთვის ამერიკული რაკეტების მიწოდება უკრაინული სამხედრო ტექნიკის დანაკარგების შევსებას უკავშირდება. იმავდროულად, რუსულ მხარეს აქვს ინფორმაცია, რომ დაგეგმილია 45-70 კილომეტრის დისტანციის რაკეტების მიწოდება. გამოვიტანთ შესაბამის დასკვნებს და გამოვიყენებთ ჩვენს იარაღს, რომელიც საკმარისი გვაქვს იმ ობიექტებზე დასარტყმელად, რომლებზეც ჯერ არ დაგვერტყამს, განაცხადა პუტინმა. შეგახსენებთ, რომ შეერთებულმა შტატებმა უკრაინას HIMARS-ის 4 სისტემა გაუგზავნა და აღნიშნა, რომ ამერიკელი სპეციალისტები სისტემის სროლის სიშორეს არ დაარეგულირებენ. ამ სისტემებს მიზნის განადგურება 80 კილომეტრის მანძილზე შეუძლიათ. უკრაინის ელჩმა გერმანიაში ანდრეი მელნიკმა გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრს ანალენა ბერბოქს უსაყვედურა. კერძოდ მისი თქმით, რუსეთის უკრაინაში შეჭრის შემდეგ ვერბოქმა მასთან შესახვედრად დრო ვერ გამონახა. ძალიან ვისურვებდი, რომ მთავარმა გერმანელმა დიპლომატმა დრო გამონახოს უკრაინის ელჩისთვის. კონფიდენციალურ საუბარს ვერაფერი შეცვლის, განაცხადა მელნიკმა. გერმანული გამოცემა ბილდის ცნობით, გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი უკრაინის ელჩს ანდრეი მელნიკს არ შეხვდება. მათი თქმით, ანალენა ბერბოკი აპირებს შეხვედრების გამართვას მხოლოდ მინისტრ კოლეგებთან და არა ელჩებთან. უკრაინის ელჩი ხშირად აკრიტიკებს გერმანიის ხელისუფლებას კიევისთვის არასაკმარისი სამხედრო მხარდაჭერისთვის. მისი თქმით, ბერლინს კიევისთვის უფრო მეტის გაკეთება შეუძლია, მაგრამ ამას არ აკეთებს. ჟურნალ Newsweek-ის ცნობით, ამერიკის დაზვერვა მოამზადა ანგარიში რუსეთის პრეზიდენტის ჯანმრთელობის შესახებ, სადაც ნათქვამია, რომ ვლადიმერ პუტინმა აპრილში ონკოლოგიური დაავადების წინააღმდეგ სამკურნალო კურსი ჩაიტარა. ჟურნალის ინფორმაციით, ეს უკვე მეოთხე ანგარიშია, რომელიც თეთრ სახლს მოუმზადეს. წინა დოკუმენტი რუსეთის პრეზიდენტს აღწერდა როგორც მძიმე დაავადებულს. ახალ ანგარიშში კი ნათქვამია, რომ მისი მდგომარეობა გაუმჯობესდა. სტატიის თანახმად, ანგარიშიც ავტორებს გაანალიზებული აქვთ, მათ შორის ფოტო და ვიდეო მასალები პუტინის საჯარო გამოსვლებიდან. ხმები იმის თაობაზე, რომ ვლადიმერ პუტინს ჯანმრთელობის პრობლემები აქვს, აქტიურად ვრცელდება ბოლო თვეების განმავლობაში. ექსპერტების ნაწილი ამას დასავლეთის პროპაგანდისტულ კამპანიად აფასებს. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ლავროვმა მაისის ბოლოს თქვა, რომ პრეზიდენტს არაფერი აწუხებს და რომ ჭკუად მყოფელი ადამიანებისთვის ეს რთული მისახვედრი არ არის. Question, Mr. Prime Minister, and again, I'm going to try to be tactful here, but I think a lot of concerns in Europe, in the EU, which is a values-based agreement across these nations, is that nations sometimes get in and that the values arrangements they had made are ones they forget. And it becomes complicated in that relationship. We don't have to call out nations in this particular case, but some are pretty close to here. And so I guess in that arrangement, how does that affect the the solvency, if you will, of what you're talking about, a values-based agreement, of bringing Georgia forward so that you can communicate that Georgia will not be a nation that slips in those commitments? Well, first of all, I think we have to make it very clear. So today we are talking about the candidacy, right? About the candidate status. Right. We're not talking about the membership. Right. We understand, as the President also mentioned, we're not we're not looking for a shortcut, or we're not looking for something that is for granted, for free. We understand it's a long process. Right. We understand we have to continue all our reforms, and we took commitments. We'll continue all these reforms. But today, the question is about granting the candidate status or not. And it's a message. It is a message to all of us, to all our nations. It's a message to Russia as well. So from our side, I want to repeat. So we have implemented all these reforms. We have strengthened democratic institutions. We are one of the best performers, best reformers in the wider region, not only in our region, but in the wider region. In terms of transparency, accountability, or media freedom, rule of law, judicial reforms. Let's take, for example, several days ago, according to World Bank, Georgia is #1 in terms of budget transparency, or doing business, or in every direction, Georgia has been the best performer.
So now, then my question is that why not? I mean, granting the candidate status would give us additional motivation. This will be a recognition of our progress that we achieved. But again, of course, we understand that it's a working process. We will continue all the reforms. And we will be motivated. We will be in shape always, you know. And of course, there will be a monitoring mission from the European Union. It's not a one-day, let's say, decision, right? It's a long process till we achieve the full-fledged membership. So therefore, I would still repeat the same. We expect wise decision from the European Union. Because let's be very open and frank here. Russia, when invaded Georgia in 2008, at that time the world thought maybe the context was different and this and that. Let me remind everyone that since 2008, no one in this world imposed sanctions on Russia. No one. On the contrary, we saw some new restart, recharge, or refresh, or all kind of new relationship with Russia, right? In 2014, the world was shocked. So in your view, that became a green light? That's right, when Russia annexed Crimea. And again, just recently, the whole world was surprised and shocked when Russia invaded Ukraine. So I mean that the answer from the West must be adequate, must be relevant, must be proportional. So in today's time, difficult times, if the European Union leaves all these countries, like-minded partners, and associated trio like Moldova, Ukraine, Georgia, without granting the symbolic, let's say, candidate status, I would not hesitate to say that this would be a mistake. Because from our side, we have done everything we're doing, and we're committed to do and continue all the reforms. So I would add a few more words regarding Georgia's wish to become a member of the European Union. We're talking to European friends, and I want to make it very clear. Georgia is not a country which is asking always for something for free, something for granted, but we do also contribute. And I'll give you a few examples. Several years ago, we decided to send our troops to Central African Republic. This was a hard decision, difficult decision, because why? Is this your first out-of-area deployment of troops? That's right. This was an EU-led operation in Central African Republic, and this was a difficult decision. We sent 1 battalion. More than 500 troops were sent to Central African Republic to help our European friends. So what I mean is that we always contribute, and we Georgia and Georgians, are always where Europe needs us, where the world, where the international community needs us. Or let's say NATO, let's take NATO operations and Georgia's participation in NATO operations. In Iraq, in Afghanistan, we have 2,000 troops. More than 35 our brave soldiers died, sacrificed their lives to this international idea to fight against terrorism and to fight for the peace and security, to the global peace and security. So I mean that, and more than 500 soldiers were severely injured. So my last comment is that Georgia is not asking for something for free, for granted, but we are asking for fair treatment. Let me pose a question, both of you, from Anton. Excuse me, Anton, this is going to be a tough one. Bendar Zevsky. He asked, could you comment, please, on the public opinion in your countries towards Russia and the European Union, and if the polarized public can destabilize the situation in Moldova and Georgia? And I should just add, both of you have Russian troops within your national boundaries. So does that become something that helps you in your efforts to promote democracy in the areas of the country that they do not occupy, or does it become a constant challenge and threat and reminder? Well, I have to say that more than 80% of Georgian population support European integration, Euro-Atlantic integration, and I have to say that this is the choice, again, I want to repeat, of our people. And we didn't start this, actually, this journey just 3 years ago.
This has always been a dream, a wish, a desire of our people, of our ancestors, centuries ago. So in terms of challenges, of course, the biggest challenge is, of course, the occupation, ongoing occupation. 20% of our territory is occupied by Russia. And we live together with the Russian troops on our territory. They're based like 40 kilometers away from my office, from the capital city, Tbilisi. So therefore, of course, Georgia is vulnerable. Of course, Georgia is in a very difficult situation. But regardless, of course, we have been very loyal to our fundamental, let's say, principles, values, and to our dedication to become a member of the European Union and NATO. So therefore, I have to repeat again. Do you train your citizens in the kinds of potential combat you're seeing unfold in Ukraine right now, worrying that Russia may step over those lines? I think it's been impressive. When I was in Estonia recently, in Tallinn, they're training their people, their regular citizens, in the kind of potential combat that you're seeing in Ukraine today. And I'm just interested in if training you're doing to do what? To counter to fight if you get invaded, if you get unfortunately, no one experienced the war with Russia in the European Union. We experienced this 3 times already. Right. 2 in the 90s when we regained independence. We had wars in Abkhazia and Ossetia, in these 2 breakaway regions, and then in 2008, large-scale war. But we know the price of the war. Therefore, peace and stability is the most important achievement of our government. And this is the only period Georgia has had a long-term peace and stability in our country. Of course, we are doing everything to maintain peace and stability. Yeah, hi. So I'm Marko Nemet from Slovakia. I have just a quick question for both of you, basically. I want to just ask, where do you see your countries in the upcoming 5 to 10 years in the EU? And if yes, then what's need to be done from your side, from your country? Mr. Prime Minister, I think you've laid out a number of things you've already done, but is there anything you didn't mention that you're still on the list? Well, I think I would add a few more words. Georgia is a natural European country, European state. And again, I would say that we have this, I would say, constitution, which is the association agreement, which is the master plan. So we know exactly what we should do, and we're, of course, pursuing these reforms, and we took commitments, and we know how to transform our country and make it into a real European state. So after 5-10 years, of course, we see ourselves in Europe, as in European Union. After 10 years, of course, this is our dream and this is our wish. Konstantin Eget, Deutsche Welle. My question is both to the Madam President and to Mr. Prime Minister. Do you think that the EU candidate status, if it is acquired, will serve as a kind of security guarantee from any kind of Russian armed action against your countries? Mr. Prime Minister, I'd like you to answer it, but as you do answer it, I also want to ask, how cataclysmic would it not to have that accepted by the EU? Well, I think we should, again, clarify this issue, because this is a very important question. The question was whether the candidate status will give security guarantees. Of course not. And we're not here to talk about the security guarantees, right? The only organization that I know in the world that provides security guarantees is NATO. So today, here, we're talking about the candidate status, which is symbolic, but meaningful, of course. For us, this is meaningful. Therefore, my answer is, of course, not. The candidate status will not provide security guarantees to neither Georgia nor Moldova or Ukraine, but this is rather an encouragement and will give more motivation to the countries to continue its reforms. Twofold question. One is there anything that you wish to be seeing or getting, particularly from America and Washington at the moment? And to what extent do you think domestic polarization is hindering Georgia in this process that we're talking about? Well, the polarization is everywhere. In every country. This is Georgia's politics is full of emotions. We have been trying to de-escalate, to minimize the polarization. And I think today we have a pretty stable political environment, political stability, economic stability. We have very good and strong economic growth. Last year we had 10.4% economic growth. This year, our first quarter, we have
14.4% economic growth. Well, of course, the opposition is everywhere. The job of the opposition is to criticize the government, which is very normal. We have lots of opposition parties in the parliament. We have 9 parties in the parliament. We have lots of opposition TV channels. The media outlet is very, let's say, diversified. As to the first question, what Georgia can ask the U.S., I want to say that America has helped Georgia since we regained our independence significantly. More than $6 billion was donated to Georgia over the last 3 decades. And U.S. has been very generous in supporting Georgian defense forces, providing weapons, training our military personnel, our soldiers, and supporting us on our way towards Euro-Atlantic integration, our path, strengthening democratic institutions, and so on. And we have very good cooperation and truly strong partnership and friendship, and of course we'll continue this strategic relationship with America. Thank you so much. I will be brief. Pavel Havlicek from Association for International Affairs. I have a question to you, Mr. Prime Minister. You said that you like to talk about your country, and that you also asked us why Georgia shouldn't be given, why not to give Georgia candidate status. My question is, and I will be taking us back to last year actually, 11th of July, when a journalist and cameraman was killed in the middle of Tbilisi during the Tbilisi Pride when attacked by the far-right riots. Your government did nothing to protect the activists. Will your government this year repeat the same mistake, or will it really stand up for European values? Thank you so much. Thank you very much. Let's go to Elmar Brock right here. I think candidate status should be given. And I believe that it's needed that this does not become in the future, especially towards Ukraine, as a negotiation chip of the man in Moscow. But that does not mean membership in the immediate future. What do you think about that? That the association agreements all 3 countries have could be developed to something like a European Economic Area, so to have step-by-step progress of the integration process, where the citizens of your country feel as a progress, not do the same mistake as we do in the Western Balkans, look only for membership and nothing happens for 30 years. First of all, I have to remind you all that in 2014 we adopted the anti-discrimination law. To eradicate all kind of discrimination. And to be honest with you, it's not a problem. And of course, in many countries, even in the member states of the European Union, there are some issues, there are some challenges related to these issues. But this information is not correct. The gentleman said that the operator was killed during this confrontation. I don't want to bother you with all the details here, but I will tell you very briefly. The police arrested more than 30 people who attacked the journalists, operators, and they are prosecuted. They are in jail. This is the obligation of the state to protect every single citizen, regardless their orientation or something like that. And again, I want to remind you that the law that exists in Georgia protects every citizen. Regarding the second question from Mr. Bruck, thank you very much. Nice to see you, sir. Given candidate status, of course, I agree with you, and I've said this, does not mean given membership. So we should not be afraid of giving this encouragement, this motivation to these young democracies. Georgia, Moldova, Ukraine. And let's imagine that EU does not give the candidate status. Who will be happy in this world because of that? Only Russia. But look, what is the example? What is the message that we're spreading? In the countries surrounded, in our region and beyond, in the wider region, that these countries have been loyal, they've been doing all the reforms, they signed association agreement, visa-free, which is tangible, and which our citizens really, use, and we are absolutely grateful. A free trade agreement. Now they submitted this application, and all of a sudden, the European Union decided not to give them this symbolic but meaningful
status. Again, I think this would be a mistake. And I think we should convince our European friends to give candidate status to all three countries. Bakaki ცხალში გიგინებს. თქვენი სახე მაგონებს მეზობარგს თბილისის შეშინებულ ცხოველებს რა უნდა twin იცის ზოლიანი ზებრები პატიმრები მგონია აფრიკაში ჩაოლეს performansi goniat Tiwa Magwetsi tsodatiwa